2019 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყებამდე სულ რამდენიმე დღე რჩება აბიტურიენტთა გამოცდები 1 ივლისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყება. გამოცდების დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე აბიტურიენტებისთვის და რა თქმა უნდა მათი მშობლებისთვის ყველა საჭირო ინფორმაციას თამარ კობახიძე გაგვაცნობს. თამარ, დილამშვიდობის, აბა მოგვიყევი როგორია საგამოცდო განრიგი. კი ბატონო, დილამშვიდობის აბიტურიენტებისთვის მნიშვნელოვანი თარიღი ახლოვდება ზუსტად 3 დღეში 1 ივლისს ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება. გამოცდის დღეს აბიტურიენტებს 23 საგამოცდო ცენტრი საქართველოს მასშტაბით უმასპინძლებს. დილის 8 საათზე დაიწყება ტრადიციულად რეგისტრაცია და რეგისტრაციის დასრულების შემდეგ ზუსტად 9 საათზე 23-ვე საგამოცდო ცენტრში უკვე დაიწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები. წელს ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე 41,000 აბიტურიენტი დარეგისტრირდა, 23 საგამოცდო ცენტრი გაიხსნება და 11 ქალაქშია ეს საგამოცდო ცენტრები გახსნილი. შეგვიძლია ახლა ვნახოთ საქართველოს მასშტაბით, რომელ ქალაქებშია გახსნილი საგამოცდო ცენტრები. თბილისი, რა თქმა უნდა, რუსთავი. აქ არის 11 ქალაქი, სადაც ტრადიციულად არის ხოლმე ყოველ წელს გახსნილი საგამოცდო ცენტრები. ეს არის თელავი, გორი, ახალციხე, ქუთაისი, ხულო, ოზურგეთი. ტრადიციულად ყველაზე მეტი საგამოცდო ცენტრი აბიტურიენტების რაოდენობის მიხედვით არის ხოლმე თბილისში გახსნილი, ბათუმი, ზუგდიდი და ფოთი, ოზურგეთიც ასევე. ეს არის ის საგამოცდო ცენტრები, სადაც აბიტურიენტებს შეუძლიათ მივიდნენ და 8 საათიდან უკვე დაიწყონ რეგისტრაცია და რეგისტრაციის დასრულების შემდეგ უკვე დაიწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები. ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე აბიტურიენტები ტრადიციულად სამსავალდებულო საგანს, ქართულ ენასა და ლიტერატურას, უცხოურ ენასა და ასევე ზოგად უნარებს აბარებენ. მეოთხე საგანს სურვილის მიხედვით ირჩევენ და ეს სურვილი თავად ჩამონათვალიდან უნდა აირჩიონ აბიტურიენტებმა, რომელი უნდათ მეოთხე საგანი რომ იყოს გამოცდაზე. წელს უკვე განრიგი რამდენიმე დღეა ცნობილია აბიტურიენტების მხრიდან ყოველთვის ისმის ხოლმე კითხვა, როდი შეიძლება დაიწყოს ერთიანი ეროვნული გამოცდები და ეს თარიღები უკვე სამინისტრომ გამოაქვეყნა. ტრადიციულად ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით. 1 ივლისს ჩაინიშნა ის გამოცდა და ზოგი საგანი იმის გამო, რომ აბიტურიენტების რაოდენობა და ეს ხშირ შემთხვევაში არჩევით საგანს არ ეხება და ეხება სავალდებულო საგანს, 2 სესიად ჩატარდება ხოლმე და საბოლოო ჯამში უკვე გამოცდა ფიზიკით და ერთიანი ეროვნული გამოცდები ფიზიკით დასრულდება. 23 ივლისს იქნება ბოლო გამოცდა და აბიტურიენტები ამით უკვე დაასრულებენ ერთიან ეროვნულ გამოცდებს. თუმცა სანამ გამოცდაზე წახვალთ და ეს დღე დადგება, აუცილებელია წინასწარ დაკვირვებით ამოიკითხოთ ის ინფორმაცია, რაც საგამოცდო ბარათზეა ხოლმე დატანილი. რადგან საგამოცდო ბარათზე თქვენ შეგიძლიათ ამოიკითხოთ გამოცდის დრო, თარიღი, ადგილი და ის საგამოცდო ცენტრი, სადაც გიწევთ გამოცდის ჩაბარება. რადგან შესაძლებელია ზოგ ქალაქში რამდენიმე საგამოცდო ცენტრი იყოს, თქვენ იმის გამო თუ არ დააზუსტეთ, სად უნდა მიხვიდეთ და სად უნდა ჩააბაროთ გამოცდა, სხვა საგამოცდო ცენტრში მიხვიდეთ და ამასობაში დაგაგვიანდეთ და გამოცდაზე ვეღარ შეხვიდეთ. წელს სამინისტრომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე სპეციალური კამპანიას დაიწყო, ჰეშტეგით ნუ დააგვიანებ, რადგან სამინისტრო აბიტურიენტებს მოუწოდებს თუ დააგვიანებენ თუნდაც 1 წუთი გამოცდაზე, ან 30 წამი ისინი აღარ დაიშვებიან და ამიტომაც მოუწოდებენ წელს ყურადღებით იყვნენ აბიტურიენტები, რადგან სამწუხაროდ ყოველ წელს არის ხოლმე აბიტურიენტების მხრიდან დაგვიანება. ეს რაც შეეხება საგამოცდო ბარათს, ახლა საინტერესოა ამოვიკითხეთ ხო რა არის საგამოცდო ბარათზე დატანილი და როგორ მივიდეთ საგამოცდო ცენტრებამდე ისე რომ არ დავაგვიანოთ და ჩვენთვის კომფორტული იყოს ეს მარშრუტი. ამისთვის რამდენიმე საზოგადოებრივი ტრანსპორტის დამატება მოხდება გამოცდის დღეს და რამდენიმე მეტროდან გავა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მაგალითად მეტრო ახმეტელიდან შეგიძლია წახვიდეთ, ამოვიკითხავ 175 საჯარო სკოლაში, 117 საჯარო სკოლაში, 173 და 39 საჯარო სკოლაში. ტრანსპორტზე მითითებული იქნება დაწესებულების სახელი და ამიტომ მარტივი იქნება და არ იქნება რთული ამის ამოკითხვა. ასევე ვარკეთილის მეტროდანაც შეგიძლიათ წახვიდეთ 117 საჯარო სკოლაში, თუ აქ გიწევთ რა თქმა უნდა გამოცდის ჩაბარება და ასევე გლდანის მიმართულებიდან შეგიძლიათ რომ წახვიდეთ. სამგორის ზედა გასასვლელში იდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, სადაც შეგიძლიათ ახვიდეთ და 103 საჯარო სკოლაში უკვე წახვიდეთ ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტით და მეტრო
დიდუბიდანაც გადის ერთი საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ის მიგიყვანთ 157 საჯარო სკოლაში. მოკლედ იმისთვის მოხდა ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის დამატება, რომ აბიტურიენტებმა მარტივად მოახერხონ საგამოცდო ცენტრებამდე მისვლა და სწორედ ეს არის ის 4 გაჩერება, ესე ვთქვათ, მეტროსი, სადაც შეგიძლიათ რომ მიხვიდეთ და მარტივად გადაადგილდეთ. ჩაგეკითხები, ეს ერთჯერადი გადაადგილების მარშრუტი ალბათ ხო დილით? რომელ საათზე გავა და მითითებული არის საათი? დილიდან იქნება გოდერძი აქ მისვლა და ამ ტრანსპორტის სარგებლობის საშუალება, იმიტომ რომ 8 საათზე უკვე აბიტურიენტი უნდა იყოს საგამოცდო ცენტრთან იმის გამო, რომ პრობლემა არ შეექმნას და უკვე დაიწყოს რეგისტრაცია. ანუ გასაგებია ხო ეს მარშრუტები იმისთვის, რომ თუ კიდევ უფრო დეტალურად გინდათ ამოიკითხოთ, რა თქმა უნდა, მარშრუტები და მოინიშნოთ, სანამ სახლიდან გახვალთ, შეგიძლიათ გამოცდების ეროვნულ ცენტრის სოციალურ ვებგვერდზე შეხვიდეთ, Facebook ვებგვერდზე, სადაც დეტალურად ამოიკითხავთ ამ ინფორმაციას. თქვენ თუ იცით, რა ნივთების შეტანა შეუძლიათ აბიტურიენტებს გამოცდაზე? წყალი და ხელსაყოთი სავარაუდო. კი ბატონო. შეიძლება რა ნივთის შეტანა? საწერი კალამი არა? კი, საწერი კალამი. მესამე ვარიანტიც. კალკულატორი? არა. კალკულატორი და ენციკლოპედია. კალკულატორით რო დაგინახოთ, თვლელით უფრო სწორად გამოგიშვებენ გამოცდიდან. კიდე რითი შეიძლება პირადობის მოწყობა უნდა კონდეს აუცილებლად, რა თქმა უნდა. მე უფრო მაგ პასუხი რითი არ შეიძლება შეტანა არ შეიძლება. კი ბატონო. სხვადასხვა რისი შეტანა შეუძლიათ აბიტურიენტებს გამოცდაზე? ეს არის კითხვა, რომელიც ყოველ წელს აქტუალურია. განსაკუთრებით აბიტურიენტებს აინტერესებთ ხოლმე საკუთარი საწერკალმის შეტანა თუ შეუძლიათ გამოცდაზე. წელს ისევე როგორც შარშან შეუძლია აბიტურიენტს საკუთარი საწერკალმით მივიდეს გამოცდაზე, თუმცა არის მოთხოვნა იმის გამო, რომ საწერი კალამი უნდა იყოს გელიანი, ეგრეთ წოდებული ტუშის საწერკალამს რო ვეძახით და მის წვერსაც აქვს მნიშვნელობა, რადგან ის უნდა იყოს 0.5 0.7 მმ-მდე, იმიტომ რომ შესაძლებელია სკანერის დროს თუ სხვა საწერკალამს მიიტანთ გამოცდაზე, სკანერმა ვერ აღიქვას საგამოცდო ტესტი და ამიტომ პრობლემები შეგექმნათ თუ გადაწყვიტავთ მაინც რომ საკუთარი თუ არა აქვს ესეთი საწერკალამი, მაშინ დაურიგებენ? რა თქმა უნდა, იქ ხდება აბიტურიენტს საგამოცდო ცენტრში საწერკალმები, თუმცა ყოველთვის უნდა დათხოვენ, რომ რატომღაც თავი საწერკალმის მისულიყო. ამიტომაც დაუშვა ეს სამინისტრომ, თუმცა არის მოთხოვნები და ეს მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ, რადგან გაიტკიოთ თავი პრინციპში თუ გააძლევენ, ეხლა ეს უნდა გაითვალისწინოთ, რადგან შესაძლებელია ძალიან კარგად დაწეროთ გამოცდა, მაგრამ სკანერმა ვერ აღიქვას ეს თქვენი ნაშრომი. ნუ რა თქმა უნდა, არ შეიძლება ტელეფონის შეტანა, წიგნების შეტანა, საღეჭი რეზინის შეტანა, ნებისმიერი საკვების შეტანა და მედიკამენტების შეტანა. აი აქ მაქვს შეკითხვა დიდი ბოდიში. დაუშვათ ხო, არა, ხო რა თქმა უნდა. დაუშვათ მე 2 საათში ერთხელ უნდა დავლიო რაღაც გარკვეული პრეპარატი. არის რაღაც გარკვეული დაავადებები, ქრონიკული. ღმერთმა დაიფაროს ყველა, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევი? წინასწარ ვათანხმებ ამას? კი ბატონო, თუ არის საჭიროება იმისა, რომ რამდენიმე საათში ან საათების შუალედში გიწევთ კონკრეტული მედიკამენტის მიღება, აუცილებელია წინასწარ გააკეთოთ ეს განაცხადი, უნდა იცოდეს საგამოცდო ცენტრმა, რომ თქვენთვის არის ეს საჭიროება და ამიტომაც აღარ იქნება პრობლემა. თუ გაუფრთხილების გარეშე მიიტანეთ ამდენიმე რაოდენობით. მეორე შეკითხვაც მაქვს. გისმენთ? გამოცდა რამდენი ხანი გრძელდება დაახლოებით? სხვადასხვა საგანში, სხვადასხვა მინიმუმ 2 საათი და 15 წუთი. 2 საათი და 15 წუთი. მე დაუშვათ საათში 1 ბოთლი წყალი მჭირდება. მეორე ბოთლის შეტანის უფლება რატო არა მაქვს? კი არის, ეს კითხვა ყოველთვის ისმის ხოლმე და რა თქმა უნდა, მეორე ბოთლის შეტანის უფლებაც გაქვთ აბიტურიენტებს. არა, ეს არაა წინასწარ შესათანხმებელი საკითხი. ამის შეტანა შეიძლება, ნუ რა თქმა უნდა, ხა დიდი 5 წლის შეტანა არა. ერთი ბოთლი შეიძლება 2-იც იყოს. არა, 1 ლიტრიანი შეიტანეს, თუ ინტრიგანი არა ხარ. კი, შეიძლება, რა თქმა უნდა, აბიტურიენტების უფლებებს საგამოცდო ცენტრში არ ზღუდავენ, რა თქმა უნდა, უფლების. კი ბატონო, პრობლემა. არა, მე დავსვი ის შეკითხვები, რაც ეხლა მე დიდი ხნის წინ ჩავაბარე ყველანაირი გამოცდა. ამიტომ მე დავსვი ის შეკითხვა, რომელიც შეიძლება გაუჩნდეს ნებისმიერ აბიტურიენტს და მის მშობელს, ხო? მისთვის ვაკეთებთ ჩვენ ამას. კი ბატონო. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით თითქმის ყველაფერი მზადაა იმისთვის, რომ აბიტურიენტებმა კომფორტულ და მათთვის საჭირო გარემოში ჩაატარონ გამოცდები. წინა წლისგან განსხვავებით წელს არ იქნება კონდიცირების პრობლემა. 22 საგამოცდო ცენტრში იქნება კონდიცირება დამონტაჟებული, მხოლოდ ერთ საგამოცდო
ცენტრშია, არ არის კონდიცირება, ეს არის ხულოს საგამოცდო ცენტრი, სადაც მხოლოდ პირველი სესია ჩანიშნული და როგორც სამინისტროში ამბობენ, იქ უთხრეს, რომ არ არის კონდიცირების აუცილებლობა საჭირო, იმიტომ რომ ისედაც დაბალი ტემპერატურაა სხვა რეგიონებისგან განსხვავებით ხულოში და დილის სესია არის და ამიტომ მხოლოდ იქ არ მოხდა კონდიციონერის დამონტაჟება, ამიტომაც წელს აბიტურიენტებს ძალიან კარგ პირობებში მოუწევთ გამოცდების ჩაბარება, იმიტომ რომ შარშან იყო ეს კითხვა და დისკომფორტია. ვერ ხდებოდა კონცენტრაცია გამოცდაზე. მოკლედ გავიგეთ რა ნივთების შეტანა შეუძლია, საინტერესოა რა შემთხვევაში არ შეამოწმებენ ნაშრომს. ნაშრომი არ შემოწმდება თუ საპასუხების ფურცელი იქნება დაზიანებული, ან შტრიხ-კოდი იქნება დაზიანებული, ეს ვერ აღიქვავს სკანერი და ამიტომ ნაშრომის შემოწმება არ მოხდება. ასევე, როდესაც ამ შემთხვევაში ჩაიშლება ამ კონკრეტულ გაუქმდება ნაშრომი. როდესაც აბიტურიენტი არ შეწყვეტს მუშაობას გამოცდების დროის ამოწურვის შემდეგ, ამ შემთხვევაშიც ნაშრომი არ შემოწმდება და თუ აბიტურიენტი რომელიმე საპასუხო ფურცელზე დაიტანს საკუთარ სახელს და გვარს, ან თუნდაც კონკრეტულ ინფორმაციას, ისე რომ შეიძლება ამ პიროვნების ამოცნობა, ამ შემთხვევაშიც ნაშრომი გაუქმდება და აღარ შეამოწმებენ მის ნაშრომს, ამიტომ ყურადღებით უნდა იყოთ იმისთვის, რომ თქვენი ნაშრომი არ გაუქმდეს. ნუ ნაშრომზეც გავიგეთ და საინტერესოა რა სიახლეები ელოდებათ წელს აბიტურიენტებს ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე. სხვადასხვა ჩვენთან ეთერში არაერთხელ გვისაუბრია ამ სიახლეებზე, თუმცა რაღაც კონკრეტულ ინფორმაციებს მაინც შეგახსენებთ. წელს იქნება, ესე ვთქვათ, უპრეცედენტო შემთხვევა, რადგან თუ კონკრეტული აბიტურიენტი ერთი საგნის არჩევითი საგნის გარდა გადაწყვეტავს ორი არჩევითი საგანი ჩააბაროს და აქედან რომელიმეში ჩაიჭრა, თუნდაც კონკრეტული მიზეზის გამო გამოცდაზე ვერ მივიდა, მაშინ ის საგრანტო კონკურსს არ ეთიშება. გასულ წელს იყო ესეთი შემთხვევები, როდესაც აბიტურიენტი ორ არჩევით საგანს აბარებდა, ერთ-ერთში ჩაიჭრა ან ვერ მივიდა გამოცდაზე, ის ავტომატურად ეთიშებოდა საგრანტო კონკურსს. ეს პრობლემა სხვათა შორის, რომ ვერ სურდა და შემდეგ მსგავსი შედეგების და გამო, ამიტომ უარს კი ბატონო, რაც უნდა კარგი შედეგი ჰქონოდა აბიტურიენტს, მაინც ხდებოდა ხოლმე ის, რომ უქმდებოდა ეს თავის საგრანტო კონკურსში მონაწილეობის პირობები და სამწუხაროდ ვეღარ იღებდნენ ხოლმე ამ კონკურსში მონაწილეობას. მოკლედ, რომ შევაჯამოთ ბოლოს ერთიანი ეროვნული გამოცდების წელს საბოლოო ჯამში 23 ივლისს ფიზიკის გამოცდის დასრულდება, აგვისტოს დასაწყისში კი სადღაც პირველი ორ რიცხვში უკვე გამოქვეყნდება სავარაუდოდ შეფასება და უკვე აბიტურიენტს შეუძლია საკუთარი შეფასებები გაასაჩივროს და გასაჩივრების შემდეგ არის შანსი იმისა, რომ საკუთარი შედეგი შეიცვალოს ან გაიზარდოს, თუმცა არის შემთხვევები, რომ შემცირდეს კიდევაც. ბოლოს 23-ვე საგამოცდოს ცენტრთან 1 ივლისიდან 23 ივლისის ჩათვლით საპატრულო, სამაშველო და სასწრაფო სამედიცინო დახმარება იქნება მობილიზებული, თუ რომელიმე აბიტურიენტს ან მის მშობელს მაინც დასჭირდა მათი დახმარება, აუცილებლად ისინი მიიღებენ შესაბამის ზომებს. მოკლედ, ზუსტად 3 დღე რჩება, აბიტურიენტების გულისცემაც უკვე მომატებულია და მე მთელი გულით ვუსურვებ მათ წარმატებებს, რადგან მე ძალიან კარგად მახსოვს ეს რთული და დაძაბული დღეები, ემოციებთანაა დაკავშირებული. და ჩვენ ამ თემას გამოცდების მიმდინარეობისას იმედის დილა, რა თქმა უნდა, არაერთხელ დაუბრუნდებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თამარა, ასეთი დეტალური ინფორმაციის გავიგეთ ყველაფერი კი და წარმატება უსურვოთ ყველა აბიტურიენტს. ნამდვილად, ყველა წარმატება უსურვოთ.